შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების დასაცავად ხულოს გამგეობაში სპეციალური საბჭო იმუშავებს, რომელსაც მუნიციპალიტეტის გამგებელი ხელმძღვანელებს. საბჭოში იქნებიან სხვადასხვა კომისიის წევრები, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს კი ეყოლებათ პერსონალური წარმომადგენლები. საბჭოს მთავარი მოვალეობა შეშუმო პირებისთვის ეფექტური პროგრამების შემუშავება და განსაზღვრა იქნება. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა საკითხების საკონსულტაციო საკოორდინაციო საბჭო გამგეობაში ორ თვეში შეიქმნება. დღეს მუნიციპალიტეტში საკითხზე შეხვედრა გაიმართა. Ყველა რეგიონში იქნება საკოორდინაციო საბჭო და ხულოს რაიონი არის ერთ-ერთი ასე ვთქვათ მოწინავეთა შორის, რომელმაც გამოთქვა სურვილი, რომ აქ საბჭო შექმნილიყო. საბჭოს შექმნის შესახებ დღეს ჩვენ შევხვდით ბატონ ბესოს გამგებელს და სამსახურების უფროს და გადაწყდა, რომ სულ ძალიან მოკლე ხანში აქ უკვე საბჭო დაახლოებით ერთ ორ თვეში იმოქმედებს. საკონსულტაციო ჯგუფში იქნება სამსახურის უფროსები, ასევე შევა ადმინისტრაციული ერთეულებიდან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, რომლებიც საკონსულტაციო საბჭომდე მოიტანებენ საკითხებს, ანუ პრობლემებს.